გამარჯობა. დღეს ჩვენ ჩავატარებთ ქიმიურ ექსპერიმენტს, რომელსაც სახელად ჰქვია ქიმიური ქამელეონი. ამისათვის კი დაგვჭირდება კონუსური კოლბა, ამ შემთხვევაში გვაქვს 1 ლიტრის მოცულობით, გამოხდილი წყალი, გლუკოზა, ნატრიუმის ტუტე და მეთილენის ლურჯის 0.5%-იანი ხსნარი. პირველ რიგში ავიღებთ კონუსურ კოლბას და მასში მოვათავსებთ აი ამ 500 მილილიტრ წყალს. შემდეგ მას დავუმატებთ გლუკოზას. ეს არის 10 გრამი. როგორც ხედავთ, არის თეთრი კრისტალური ნივთიერება. სრულად ჩაყრის შემდეგ აუცილებელია რომ გავხსნათ კარგად, რათა ხსნარი გახდეს ერთგვაროვანი. შევეცადოთ ყოველთვის რომ მაქსიმალურად მოვფხებოთ, რათა არ დაგვეკარგოს ზვირფასი რეაქტივი. შემდეგ წრიულად შევანჩქრებთ და ვიწყებთ მის გახსნას. გლუკოზა მარტივად იხსნება წყალში. ესეც ასე. მთლიანად გავხსენით. ამის შემდეგ ვუმატებთ 20 მილილიტრ 0.5%-იან მეთილენის ლურჯის ხსნარს. როგორც ხედავთ, ხსნარმა შეიცვალა ფერი. გლუკოზის ხსნარმა გახდა მუქი ლურჯი შეფერილობის. აქაც კარგად შევანჯღრებთ, რომ მთლიანად გადანაწილდეს მეთილენის ლურჯი მთელ ხსნარში. შემდეგ კი დავამატებთ 4 გრამ ნატრიუმის ტუტეს. ნატრიუმის ტუტეს ვამატებთ ეტაპობრივად და ხსნით. ამ დროს სხვათა შორის შეიმჩნევა ხსნარის გათბობაც. ეხლა კი დაველოდოთ რამდენიმე წუთით, რათა ხსნარში წარიმართოს რეაქცია, რომლის შედეგადაც აი ეს ლურჯი ფერი მთლიანად გაუფერულდება. როგორც ხედავთ, ჩვენი ხსნარი გაუფერულდა. ეხლა კი იმისათვის, რომ ჯადოსნური შედეგი მივიღოთ, უნდა ავიღოთ ეს კოლბა ხელში. მარცხენა ხელი დავაფაროთ თავზე კარგად, მარჯვენა ხელით კი მყარად დავიჭიროთ კოლბა ქვემოდან და შევანჯღრებოთ. რაც უფრო ვანჯღრებთ, როგორც ხედავთ, უფრო ლურჯდება. ისევ ხსნარი უბრუნდება თავის პირვანდელ მდგომარეობას, ლურჯ შეფერილობას. ეხლა თუ ამას კიდევ დავაყოვნებთ, კიდევ გაუფერულდება. შემდეგ ისევ შევანჯღრებთ, ისევ გალურჯდება. როგორც ხედავთ, მოცემული ხსნარი ქამელეონივით იცვლის ფერებს. ამიტომაც ჰქვია ამ რეაქციას ქიმიური ქამელეონი.